უკვე მეოთხე დღეა ფოთშინან ალექსანდრია სახელობის საერთაშორისო საჭადრაკო ფესტივალი მიმდინარეობს. დღეს მეოთხე და მეხუთე ტურები გაიმართა, გამოიკვეთნენ ლიდერები. Лично я впервые нахожусь, да, но наши ребята много раз играли и всегда сказали, что очень хорошо организовано. И в этом году я сам решил играть в этом турнире. И мне очень понравилось. Ძალიან მაღალ დონეზეა წლევანდელი საერთაშორისო ტურნირი ნანა ალექსანდრიას თასზე. მე მინდა მადლობა მოუხადო ყველა ორგანიზატორს, ვინც ამაში წვლილი შეიტანა. მე პირადად ვარ პირველად ამ ტურნირზე და ჯერჯერობით ჩემ მონაწილეობით მაყოფილი ვარ. წელს ფესტივალის მონაწილეთა რეკორდული რაოდენობა დაფიქსირდა. შეჯიბრში 380 მოჭადრაკე ასპარეზობს. ფესტივალის მთავარი მსაჯი შეფასებით შეჯიბრი 7 ვითარებაში მიმდინარეობს. ტურნირი მიმდინარეობს 7 ვითარებაში, განსაკუთრებულ რამ მას არ ქონია შემთხვევა. ტარდება ფიდეს წესებით. ყველაფერი არის ნორმალურად. ამიდების ხელს გვიწყობს. იმედია კარგად დამთავრდება ტურნირი. ფესტივალის ფარგლებში ხვალ 11 საათზე ბლიც ტურნირი გამართება. საღამოს კი მოჭადრაკეები ერთმანეთს საფეხბურთო ტურნირში შეეჯიბრებიან.